საუბარი ზაქარია ლაშკარაშვილთან. შესავალი. ამ რამდენიმე ხნის წინ, კერძოდ 30 ივლისს, საქართველოდან უცხოეთში საცხოვრებლად ჩამოვიდა ზაქარია ლაშკარაშვილი. ქართველი პატრიოტი, რომლის თავგადასავალმა კიდევ ერთხელ დაგვარწმუნა, რომ ილიას მოხევე ცოცხალია, რომ ეროვნული ტკივილი და წუხილი მარტოოდენ ინტელიგენციის პრივილეგია არ გახლავს და რომ თვით ერის წიაღში მწიფდება ის ეროვნული თვითტყუდნების იდეა, რომელიც ილიამ ასეთის უბრალოებით და ესე იგი ხალხური სიღრმით და ნამდვილობით გამოათქმევინა თავის მოხევეს. ზაქარია ლაშკარაშვილი ამჟამად პარიზში იმყოფება. მასთან საუბარს უძღვება ჩვენი პარიზელი კორესპონდენტი ჯანრი კაშია. ვრთავთ პარიზს. ძირითადი ტექსტი. ესე კითხვიან მაგას. წინააღმდეგი ხო არა გაქრამებს. ზაქარია, მოგესალმებით პარიზში, ჩვენ სტუდიაში, დასავლეთში და ჩვენი მსმენელების წინაშე მსურს მოგცეთ რამდენიმე კითხვა თქვენი თავგადასავალის შესახებ, ასევე იმ მდგომარეობის შესახებ, რომელიც საქართველოში ამჟამად არის, თქვათ გარდაქმნისა და საჯაროობის პირობებში მიმდინარე პროცესების შესახებ და ქართული ეროვნული მოძრაობის შესახებ, რაც ყველაზე უფრო საინტერესო არის ჩვენთვისაც და ვფიქრობ ჩვენი მსმენელებისთვისაც, რადგანაც თქვენ ხართ ის პირველ მოქმედი პირი, რომელიც ქართულ ეროვნულ მოძრაობასთან არის დაკავშირებული და რომელიც ამის გამო კიდეც იყო გადასახლებული და დაპატიმრებული. მას დავიწყოთ პირველი კითხვით. აი მოკლედ თქვენი თავგადასავალი, როგორ დაიწყო თქვენი მოღვაწეობა, რამ გამოიწვია ეს მოღვაწეობა, რამ გამოიწვია თქვენი, ასე ვთქვათ, დაუშვათ აღშფოთება მიმდინარე ეროვნული მდგომარეობით და სხვა და სხვა. გთხოვთ. ესე იგი, როგორც აღნიშნეთ, თქვენ ჩემი წამოწყება არ არის ეს არის ჯერ კიდევ ალბათ მეფე ფარნავაზისა და უფრო ადრე დაწყებული საქმე და მე მხოლოდ გაგრძელება მინდოდა და მინდა კიდეც და მერთმა ხნას რომ ეს სურვილი არ დამაკარგვინოს. ხოლო რაც შეეხება ესე იგი ძირითადად აი ამ ფორმით, სახელით საქართველოს ეროვნულ-განმათავისუფლებელი ორგანიზაცია საფუძველი ჩაეყარა 1980 წელს. 1980 წლამდე ეს ორგანიზაცია ოფიციალურად არ არსებობდა, მაგრამ მისი წინამორბედი იყო, ასე ვთქვათ, საქართველოს ეროვნული პარტია. საქართველოს ეროვნული პარტია დაარსდა საქართველოდან შორს, ჩრდილოეთით, რუსეთის ერთ-ერთ ქალაქში, ქალაქი კიროვი არის ასეთი, სადაც მიხდებოდა სამხედრო სავალდებულო სამსახური. იქ ყოფი ქართველები დაახლოებით 100 თუ 150 კაცი. დავინახეთ, რომ შორს მოშორებით სამშობლოდან რაღაც სამშობლოსადმი ნოსტალგია ქონდა, ეს ჰავა ცალკე მოქმედობდა, უახლობლებთან განშორება და საქართველოზე ლაპარაკი ქონდა ხოლმე. მე ჯარამდეც ესე იგი მქონდა ახლობლებში თუ სხვა წრეებში ლაპარაკი და მსურდა ესე იგი რამე ეროვნული აი საქმისათვის მომეკიდა ხელი და აი ეს ჯარის დრო ესე იგი სწორედ შესაბამისი გამოდგა ჩემი აზრებისათვის. იქ მყოფმა ქართველებმა ჩამოაყალიბეთ საქართველოს ეროვნული პარტია. რა თქმა უნდა ის მყარი არ აღმოჩნდა, რადგან ჩვენ 2 წელი გვიხდებოდა იქ სამსახური და 2 წელი რო გავიდა ჩვენ დავბრუნდით საქართველოში. ზოგმა მიატოვა ესე იგი ეს საქმიანობა, კონტაქტები იმდენად აღარ იყო, მაგრამ ვინც მართლა გულით იყო ესე იგი გამოავლინა ეს უკვე საქართველოში, რომელიც კი არ დაიკარგა ზოგიერთისავით, არამედ მართლა ერთმანეთი მონახეთ და გავაგრძელეთ. საქართველოს ეროვნული პარტია არსებობდა რამოდენიმე ხნის განმავლობაში, მაგრამ ჩვენ ბევრი თათბირის, ბევრი ლაპარაკის შემდეგ მივედით იმ აზრამდე, რომ ეროვნული პარტია
ჯერ ერთი რომ საბჭოთა კავშირში ერთპარტიულობა არსებობდა, ეს ძალიან გააღიზიანებდა მთავრობას და მეორეც ის რომ ქართველების დიდი ნაწილი ნებსი თუ უნებლიეთ კომუნისტურ პარტიაში იმყოფებოდა და მათ ჩვენ ესე იგი როგორღაც გზას უღობავდით. ამისათვის რომ ჩვენ ეროვნული გზა აგვერჩია და არაპარტიულობა როგორც ილია უარყოფდა ამას, ჩვენ პარტიულობა უარყავით და 80 წლის 15 მაისს გადავარქვით მას სახელი და უწოდეთ საქართველოს ეროვნულ-განმათავისუფლებელი ორგანიზაცია. მივიღეთ ასევე წესდება, ქონდა ორგანიზაციის დროშა, გერბი და შესაბამისი პროგრამა, რომელიც ძალიან მოკლედ და ლაკონურად აღიქმებოდა. ეს იყო საქართველოს დამოუკიდებლობა. როგორც ასეთი მასშტაბური და დახვეწილი პროგრამა ჩვენ არ გვქონია. ვინაიდან საბჭოთა პირობებში, როდესაც კაკებეს მეთვალყურეობის ქვეშ ვიმყოფებოდით, ეს გაერთიანება ერთი პროგრამით მოქმედება ისედაც შეუძლებელი იყო და ჩვენც ასე გადავწყვიტეთ, რომ ვინც როგორ ჩათვლიდა სერჟსაფერის მომენტში, ისე გვემოქმედნა. ჩვენი ორგანიზაცია მის შემდეგ რაც პარტია დაიშალა კი არა, ესე იგი სახელი გადავარქვით, უფრო გაიზარდა. მასში შემოვიდნენ ბევრი კომუნისტური პარტიისა თუ კომკავშირლები და მაგალითის მისაცემად ასევე პირადად მე 91 წელში კომუნისტურ პარტიაში შევედი, რადგან შემდეგ როგორც პრაქტიკა მიჩვენა გამიადვილდა ძალიან ლაპარაკი ამ თემაზე. ადამიანი რო ხედავდა თვით მე ვიყავი პარტიის წევრი, ის უკვე აღარაფრად აღარ მიიჩნევდა ამას, მთავარი არის ეროვნული საქმეო. ჩვენი რიგები თანდათან იზრდებოდა, ჯერჯერობით თბილისში უფრო მყარად ვიყავით, მაგრამ შემდეგ სხვა რაიონებშიც გამოჩნდნენ ენთუზიასტები, უფრო აი ჯარის მხრიდან პარტიის წევრები ყოფილი, იმათაც გაიზიარეს ეს აზრი და ჩამოაყალიბეს ცალკეული ჯგუფები. ჩვენი ესე იგი ორგანიზაცია იყო არალეგალური და მოითხოვდა დიდძალ კონსპირაციას, რათა ჩვენ ჯობდა საქმე გავუკეთებინა, ვიდრე გამოჩენილიყავით და ამით მართალია სადღაც სახელი გამოჩნდებოდა, მაგრამ საქმეს ვეღარ გავაკეთებდით. უკაცრავად, აი საქმე რას გულისხმობდა? საქმე ესე იგი ჩვენ იმის საშუალება საბჭოთა კავშირში არ გვაქვს, რომ იარაღი ავიღოთ და ხელით რამე ვიმოქმედოთ. არც არის საჭირო და უაზრობაც არის შეიძლება. ჩვენ საერთოდ ქართველი ალბათ ხასიათით ისეთია, რომ ამ საზღვარგარეთ ისმენთ ხოლმე ტელევიზორში, ჩვენ ქვეყანაში რა ხდება, იმდენად არ ვიცით, ტერორისტული აქციები თუ რაღაც სისხლისღვრა ჩვენთვის გამორიცხული არის და ბუნებას არ შეეფერება ეს ქართული და ჩვენ ესე იგი მოსამზადებელი პერიოდი გვინდოდა გაგვევლო იმის მაგალითზე, რომ დაუშვათ 1917 წელში საქართველოს დარჩა რუსეთის გარეშე და 18 წელში გამოაცხადეს დამოუკიდებლობა და ამას შეხვდნენ მოუმზადებელი. რომ ჩვენ აი ეს რაღაც პერიოდი, როდესაც მიიღებდა საქართველოს საშუალებას, მაშინვე მომზადებული შევხვედრიყავით და ისე აღარ ყოფილიყო, რომ 3 წელი გამოდგომოდა როგორც წარსულმა გვიჩვენა დამოუკიდებლობას საქართველოს. ამისათვის ჩვენ ესე იგი ხო კიდევ ჩვენ უარი ვთქვით ჟურნალის გამოცემაზე. თვითგამოცემაზე, რათა ჩვენ ესე იგი ყურადღება არ მიგვექცია და გადავწყვიტეთ ცალკეული სტატიები, ცალკეული წერილები ცალ-ცალკე გაგვევრცელებინა. მერე ზოგი პატარა მოცულობის იყო, შეიძლებოდა ძალიან ბევრის გამრავლება, ხოლო ზოგი დიდი მოცულობის გამო ფინანსიურად საშუალებას არ გვაძლევდა დიდი ზომით გვეწარმოებინა. ჩვენი ესე იგი ორგანიზაციის სტრუქტურა კიდევ ასეთი იყო, რომ ჯგუფები იყო ცალ-ცალკე. 27 კაცი იყო ჯგუფში, ხოლო ეს ჯგუფები, 3-3 ჯგუფი ერთიანდებოდა, ასე ვთქვათ, ქართული სახელი გამოვნახეთ. ესე იგი რუსულ სამხედრო ტერმინოლოგიას შევუდაროთ როტას, ესე და გოდოლი უწოდეთ, ესე იგი ციხის ერთ-ერთი გოდოლი იყო ეს.
და თვითო ჯგუფიდან თვითო ადამიანი იცნობდა მეორე ჯგუფის წარმომადგენელს. ესე იგი კავშირი მხოლოდ ერთი კაცით იყო და ყოველი ჯგუფის ყოველი წევრი არ იცნობდა სხვა ჯგუფის წევრს. ჩვენი ესე იგი მუშაობა ძალიან ნაყოფიერი გამოდგა იმ თვალსაზრისით, რომ რაღაც პერიოდი ჩვენ არ ჩამდით. ჩვენს ერთ-ერთ ჯგუფში შემდეგ ბოლო 1 წლის მანძილზე 82 წლიდან გამოჩნდა ერთი პროვოკატორი. ხო და ჩვენ აღმოჩნდით მეთვალყურეობის ქვეშ უშიშროების კომიტეტისა. მე პირადად გავიცანი ეს ადამიანი, ეს იყო 91 წლის მაისში მგონი თუ არ ვცდები თუ აპრილში, თუ დაზუსტება მოითხოვს, ესე იგი ვინმეს დაინტერესდება, ეს იყო აკაკი ბაქრაძის ლექციები რო აიკრძალა. მაშინ იყო სტუდენტების გამოსვლები და აი სწორედ უნივერსიტეტში გავიცანი ეს ადამიანი ძალიან აქტიურ მონაწილეობას ღებულობდა, ძალიან პატრიოტულად იყო განწყობილი. ხო და იმ გაცნობიდან 1 წლის შემდეგ შევთავაზე რომ აი შემოსულიყო. მიუხედავად იმისა, რომ იგი სწავლობდა იურიდიულ ფაკულტეტზე, მისი სახელი და გვარი გივი მაყიშვილი, გივი ერდიაზზე მაყიშვილი, გორის რაიონიდან იყო. ხო და ძალიან აქტიურად მონაწილეობდა შემოსვლის შემდეგ. ნუ როგორც დაპატიმრების შემდეგ გავანალიზე და პრაქტიკა მიჩვენა ეს, იგი იყო პროვოკატორი, შემოგზავნილი კგბ-ს მიერ. ალბათ კგბ-ს აქვს ასეთი მეთოდები, რომ აი ეს თავის ხალხი გაუშვას აესე და ხალხის რიგებში გამოავლინო თავი როგორც პატრიოტებად და ამავე დროს დაასმინონ მართლა პატრიოტულად განწყობილი ხალხი. დაპატიმრება მოხდა ჩვენი 1993 წლის 13 ივლისს, დილის 6 საათზე. მე მაგალითად 6 საათზე მეძინა და გამაღვიძეს. უშიშროების კომიტეტმა ჩაიცვი წავიდეთ. ეს ძველი მეთოდია. ხამე მიკითხვა. კი. ჩემს შორის უკაცრავად აქ სამართლით აკრძალულია. ესე იგი დილის 9 საათამდე ვერ დაგაბადი, ღამის 12-დან დილის 9 საათამდე თავისუფალი ხარ. ხო, ჩემ თანა მოსაქმესთან ტარიელ ღვინიაშვილთან მაგალითად ასევე ადრე მივიდნენ და კარები შეუმტრიეს, რადგან რაღაც წუთები დააყუნა გაღებიდან. იგივე გურამ გოგბაიძე, დილას ადრე ისიც. და სხვები, ესე იგი კიდე ამ ჯგუფში მონაწილეები დაკავებულები იქნენ. სხვადასხვა სამსახურებში მუშაობდნენ ეს ხალხი, ზოგი ჩემი თანამშრომლები იყვნენ, ტაქსომოტორებიდან იყვნენ, შიო გელენიძე, მიშა ბეჟიტაშვილი, გივი ახლოური და სხვადასხვა. ასევე მეტროპოლიტენიდან ოლეგი გოგუაძე, ეს გაფრინდაშვილი, ოთარ ადეიშვილი და ასე შემდეგ. სულყელანი იმ წუთში არ ვიყავით დაპატიმრებულები, ვიყავით როგორც შემდეგ გავარკვიე, მაშინ არ ვიცოდი, მე და ტარიელ ღვინიაშვილი. გამოძიება მიმდინარეობდა 7 თვის მანძილზე და ამ 7 თვემ სხვათა შორის დიდი გამოცდილება შემძინა. შეიძლება უნივერსიტეტი, აკადემია და რამდენიმე ინსტიტუტი რა დაემთავრებინა, ამდენ გამოცდილებას ვერ მივიღებდი. სადღაც შეიძლება მადლობას კი გადაუხადო ასეთი გამოცდილება, რომ შევძინეს ჩვენ. 94 წლის 15 თებერვლიდან 20 თებერვლამდე მიმდინარეობდა ჩვენი პროცესი. გაგვასამართლა უმაღლესმა სასამართლომ, ბარნოვის ქუჩაზე მდებარეობს ეს. და ძალიან ისე თვითონ დახურული არ იყო სასამართლო, მაგრამ დარბაზში სხვებს არ უშვებდნენ. თან კიდე გასაიდუმლებულად ოჯახის წევრს წინა დღეს რამდენიმე საათით ადრე ატყობინებდნენ მხოლოდ. მე მომისაჯეს 5 წელი
კაცრი რეჟიმის შრომაგასწორების კოლონიაში მოხდით და გადასახლება 2 წლით. ჩემს თანამონაწილეებს ღვინიაშვილსა და გოგბაიძეს 4 წელი ისევ კაცრი რეჟიმის შრომაგასწორების კოლონიაში მოხდით. ლაგერში რა ის იყო სიტუაცია, მე მგონი ახლა დრო არ არის სამაგისო ლაპარაკით, მაგრამ ვიტყოდი რომ არ იყო მეთქი ძალიან, არც მოველოდი, ვიცოდი რომ შინაურულად რო ვთქვათ ფამილარულად ფოჩიან კამფეტებს არ არიგებდნენ, იქ და ჩვენ სადღაც მომზადებულები შევხვდით, მაგრამ ვერც იმას ვიტყვი რომ თავს ვერ შევადარებ და ვერ ვიტყვი იმას რომ დავუშვათ 30-იან წლებში რომ ხალხმა გადაიტანა ის ქონდა ჩვენ. რა თქმა უნდა არც ის იყო და არც ეს საშუალო დონე იყო. რა თქმა უნდა დღევანდელ პირობებში მე-20 საუკუნის დასასრულს მაინც არ უნდა იყოს ასეთი. მოდით ამაზე შევაჩეროთ ჩვენი საუბარი და განვაგრძოთ მომავალ კვირას. დიახ. პარიზიდან ზაქარია ლაშქარაშვილთან საუბარი მიყავს ჩვენს პარიზელ კორესპონდენტს ჯანრი კაშიას. ზაქარია, დიდი მადლობა საუბრის დასაწყისისთვის. მე ვფიქრობ, რომ მეტად საინტერესო საუბარი გვექნება და იმ იმედით, რომ გავაგრძელებთ ჩვენ საუბარს ყველა იმ დასმულ საკითხის ირგვლივ, გემშვიდობებით მომავალ კვირამდე. გაგაბრძანებათ თვითონ. დიდი მადლობა. ახლა